Mogę sama być mego brawa. Iran się między narem ulenem ten tak ośrebić, solda robi zniznić, zogma tma się idra, zogma sache moi chata, zogma sega geta da ujdo abigada igo. Mega da uczkutat sota ganzchoebuli solda roba gamo mechata iraneli kalebis mimart ta gamec not kontuś czem saqareli iraneli chelovani kalebi. Pirueli. Esa czemu saparle simc erali marcian satrapi da misi cigni Persepolisi. Es cigni zustad drowlia da wisa cerc auket haus pikro bachla mańcun da zaigit hon. Cigni się agcerilia patara marcioristu al tanachorli islamuri revolucji satskisab da sabolot tawad revolucjac. Patara gogona chedavz raiqo manamde ta rachteba shemdgom. Gogona chedavz rogor zhaladoben nazde tawsaburawis momkhre kalebi radgan usmens iset musikas rats sheusabamod miachniat atsvia pankuri maisuri da aks abas posteri. Bavshi chedavz aktsiebs or dapirispirebul mkhares shoris. Kalebi tawshlit da kalebi tawshlis gareshe. Bevri rom ar gavagrdzelo. Da შემთხვევით სპოილერები არ წამოაყრანტალო, ვიტყვი რომ აუცილებლად წასაკითხი წიგნების სიაშია. ამასთანავე სატრაპის ეს წიგნი ბევრი სხვა წიგნისგან იმით განსხვავდება, რომ არის კომიქსური ტიპის. მთლიანად კომიქსური ტიპის არის მთელი წიგნი. Da radgan mtliani cigni aris grafikuli romani es kitqvis proces upro zainteresos khdis da amzapreps emotsieps tu imdenad zarmatsebi khart rom aseti sakhitats ki ezarebat cignis kitva araushavs gamosavali tkventisats arsebobs radgan marjan satrapis amave grafikuli novelis nakhatebis mikhedvit shekmlia zalyan karki filmi animatsia მისი სახელიც წიგნის სახელის იდენტურია. ვფიქრობ, ეს ფილმიც აუცილებლად სანახავთა სიაშია. მეორე ჩემი საყვარელი ირანელი ქალი არტისტი არის მუსიკოსი სევდალიზა. სახელიც როგორი სევდიანი აქვს. Მისი მუსიკა არის ყველასაგან სრულიად აი განსხვავებული, ამაღელვებელი, ემოციური, მოკლედ ძალიან სასწაულია. Მაგრამ ეს ყველაფერი როდია. Მისი მუსიკალური კლიპებიც კი ცალკე ფილმი და ხელოვნების ძვირფასი ნიმუშებია. რამდენიმე ლინკს დავტოვებ აღწერაში და აუცილებლად გაეცანით, ვინც არ იცნობთ. მესამე ქალი, რომელიც მინდა გაგაცნოთ, არის შადი ღადირიანი. Iraneli თანამედროვე ფოტოგრაფი. Მის ნამუშევრებში იგრძნობა გავლენა მისივე გამოცდილებისა, როგორც თანამედროვე ირანში მცხოვრები მუსლიმი ქალის. Მაგრამ მისი ნამუშევრები ეხება ქალების ცხოვრებას მთელ მსოფლიოში და არა მხოლოდ ირანში. Თავის ნამუშევრების საშუალებით იგი აკრიტიკებს ირანში მცხოვრები ქალების ჩაგვრას ტრადიციის სახელით და საუბრობს თანამედროვეობის ბიძგებსა და მიზიდულობაზე, ყოველდღიურ ცხოვრებაში არსებულ წინააღმდეგობებზე და ასე შემდეგ. მეოთხე. Მერიე მეიზლერი არის ირანში დაბადებული, ლონდონში მოღვაწე მხატვარი და ყოფილი მარკეტერი. Იგი ცნობილია როგორც ფოტოგრაფი, მწერალი, წიგნის რედაქტორი, ხელოვნების კოლექციონერი და უამრავი სხვა რამ. განსაკუთრებით თამამი ფოტოსურათები აქვს გადაღებული, რის გამოც ხშირად იმსახურებს კრიტიკას. Და ბოლოს, მეხუთე, გოლნას ფათი. Მხატვარი ირანელი ქალი, რომელიც გამორჩეულია და ცნობილია თავისი სამხატვრო მიმდინარეობით და ეს მიმდინარეობა ჰურუფია. Ახლა რა არის ჰურუფია? ჰურუფია არის ესთეტიკური მოძრაობა, რომელიც წარმოიშვა მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში მუსლიმან მხატვრებს შორის, რომლებიც იყენებდნენ ტრადიციულ ისლამურ კალიგრაფიას საკუთარ შემოქმედებაში. მხატვართა ჯგუფმა ადაპტაცია გაუკეთეს მე-14 საუკუნის დასასრულს და მე-15 საუკუნის დასაწყისში წარმოქმნილ სუფისტურ მიდგომა ჰურუფს. სახელი იგივე დაუტოვეს, მაგრამ მხატვრობა თანამედროვე ხელოვნებას შეურწყეს. მხოლოდ ეს ხუთი ქალი რა დღირს ირანელი ქალების ნიჭიერების აღსაწერად. Მაგრამ თუ თქვენ გყავთ საკუთარი რჩეულები, თხოვთ გვიამბოთ მათ შესახებ. რაღაცა პატარა ჩელენჯივით გავაკეთოთ ირანელი ხელოვანი ქალების შესახებ. Სანამ დაგემშვიდობებოდეთ, კიდევ ერთი გულსატკენი ისტორია გამახსენდა. წლების წინ, როდესაც ისტორიის მუზეუმში დროებით გამოფენებზე ვმუშაობდი, ირანის საელჩოს მიერ მხარდაჭერილი ფოტო გამოფენა გვქონდა გასაკეთებელი.
ამ გამოფენისთვის განკუთვნილი სურათებიდან ძალიან მომეწონა ერთ-ერთი მათგანი, რომელსაც გამოსახული იყო ეს სიბნელეში მჯდომი შიშველი ქალი ზურგიდან. არჩანდა არც საახე, არც სხეულის ინტიმური არც ერთი ნაწილი, მხოლოდ შიშველი ზურგის რაღაცა პატარა მონაკვეთი, რომლის ნახევარსაც გიტარა ფარავდა. ეს სურათი კურატორმა დიდი მოწიწებით და სიფრთხილით კედლის იმ ნაწილში დაკიდა, სადაც გამოფენის სარეკლამო დაფები მთლიანად დაფარავდა, საერთოდ არ გამოჩნდებოდა. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. სურათი გამოფენის საბოლოო გახსნამდე საერთოდ ჩამოხსნეს. იქიდანაც კი, საიდანაც არც კი გამოჩნდებოდა და ვერავინ ვერ შეამჩნევდა, მაინც ჩამოხსნეს და გააქრეს, რადგან მიუღებლად და შეუსაბამოდ ჩათვალეს. დაგემშვიდობებით მომდევნო ვიდეომდე და დაველოდები თქვენს პასუხებს ჩემს გამოწვევაზე.